სამედიცინო რეცეპტების გაცემის ახალი სისტემა ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით ქვეყნის მასშტაბით რეცეპტების გაცემის მეთოდი შეიცვლება. თუ კი ადრე გაცემულ რეცეპტებზე ექიმის ხელმოწერის გარჩევა ხშირად სირთულეს წარმოადგენდა, ამიერიდან ეს პრობლემა მოიხსნება. მოსახლეობა ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივას დადებითად აფასებს. სამინისტროს ახალი ინიციატივის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. უნდა ჩავწერო ჩემი პირადი ნომერი. 1 უკვე შესული რა ხავ ვიყავ დამახსოვრებული აქვს. ჯანდაცვის სამინისტრო რეცეპტების ელექტრონული მომსახურების სისტემაზე გადადის. პაციენტის პირადი ნომრის შეყვანის შემდეგ ექიმის საშუალება ექნება საჭირო მედიკამენტი გამოწეროს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით წამლის დოზირებასთან და მედიკამენტის არასწორად დასახელებასთან დაკავშირებით დომილება აღარ იქნება. დავით სერგეენკოს განცხადებით სამომავლოდ სამედიცინო ისტორიების ელექტრონულ ვერსიაზე გადასვლაც იგეგმება და პაციენტის ნებართვის გარეშე მის მონაცემებს ვერავი ნახავს. პრაქტიკულად გამოირიცხება შეცდომა მედიკამენტების დოზირებაში და მედიკამენტის სახელის არასწორად ჩაწერაში. ასევე გარდა ამისა ეს იქნება გარკვეულად ხარისხის კონტროლის მძლავრი ინსტრუმენტი, რადგანაც ამასთან ექნება წდომა როგორც ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე პროფესიულ ასოციაციებსაც. იმისთვის რომ ექიმმა რეცეპტი ელექტრონული სისტემით გამოწეროს, აუცილებელი პირობაა რომ მას ჰქონდეს აქტიური საექიმო სერტიფიკატი. პირადი ნომრის შეყვანის შემდეგ კი ხდება ექიმის რეგისტრაცია. დანიშნულების გამოწერის შემდეგ ავტომატურ რეჟიმში ხდება რეცეპტების გენერირება სარეცეპტო მედიკამენტებზე. სააფთიაქო დაწესებულებებს ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალურ კოდს აძლევს იმისათვის რომ ელექტრონული რეცეპტების გაცემის უფლება მიეცეთ. ჩართული დაწესებულება ხედავს უკვე სააფთიაქო დაწესებულება ავტომატურ რეჟიმში ხედავს გენერირებულ რეცეპტს, ექიმის მიერ ასე ვთქვათ გამოწერილ რეცეპტს. ეს არის ელექტრონული რეცეპტის სისტემა, არის ორმხრივი ინფორმაციის გაცვლა ელექტრონულად ექიმსა და ფარმაცევტს შორის. როგორ უნდა ავიღო წარმალი? პირადობას წარადგენ. დიახ. ექიმი ნაირა ლაცაბიძე ერთი კვირაა რეცეპტებს ელექტრონული ვერსიით წერს. ამბობს, რომ მისთვის ახალი სისტემა ბევრად მოსახერხებელია. ექიმი პაციენტს იმ უპირატესობას უხსნის, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ახალ სისტემაზე გადასვლას გულისხმობს. საოჯახო მედიცინის ეროვნული სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბარში სისტემის მოქნილობაზე საუბრობს. ორმხრივი სურვილის საფუძველზე თანამშრომლობთ ჯანდაცვის სამინისტროსთან. პაციენტების მზაობა, ასევე სამედიცინო პერსონალის მზაობა აღნიშნული პროცესის მხარდასაჭერად იყო საკმაოდ მაღალი. პაციენტები არიან ძალიან კმაყოფილები იმ სერვისით, რომ მათ უადვილდებათ ელექტრონული რეცეპტების მოხმარება, ასევე მოხმარება უადვილდება ჯანდაცვის პერსონალსაც. ელექტრონული რეცეპტების სისტემის ტესტირება 10 დღის წინ დაიწყო და ამ ეტაპზე 62 სააფთიაქო დაწესებულება და 6 კლინიკაა ჩართული. მოქალაქეები ახალ სისტემაზე გადასვლას დადებითად აფასებენ. რა თქმა უნდა, ბევრად კომფორტული და მოსახერხებელია თითოეული მოქალაქისთვის. ჩემთვის მისაღებია. გარკვევით არის, რა წამალი მინდა, როგორ გინდა, სულ გარკვევით არის. იქ არც შეგეშლება კიდევ რა. თქვენ მისაღებია თუ თქო ჯერ არა? ჯერ არა, ნუ ეხა ახალი ამბავი არის და დიდი სიხარული შევხვდეთ ამ ამბავს. ჯანდაცვის სამინისტროს ახალ სისტემაზე გადასვლა ჯერჯერობით ნებაყოფლობითია, თუმცა მინისტრის განცხადებით შემოდგომაზე გახდება ცნობილი, როდიდან იქნება სავალდებულო რეცეპტების ელექტრონული სისტემით მომსახურება.